PMG. Реалурат ჩვენ ვნახეთ რომ ბიზნესის განწყობის ინდექსი საერთო ჯამში რომელიც რამდენიმე ინდექსს აერთიანებს რამდენიმე კომპონენტს ვნახეთ რომ შემცირებულია ძალიან ბევრ სექტორში რეალურად უმეტესობა სექტორებისა პესიმისტურად არის განწყობილი როგორც მიმდინარე მდგომარეობის მიმართ ასევე მოლოდინებიც აქვს პესიმისტური შეგვიძლია ვთქვათ რომ აქ მოახდინა გავლენა იმპაქტებმა ანუ რეალურად გარემო პირობებმა ეს უფრის მეურნეობას თუ შევხედავთ ისევ და ისევ ვნახეთ რამდენი პრობლემა იყო და ყოველთვის ცნობილია მაგიტომ პირველ რიგში ვახსენებ თქმა სოფლის მეურნეობას, საფინანსო სექტორის ალბათ ნახეთ, მაგრამ საფინანსო სექტორში ერთი რაღაც უნდა აღვნიშნოთ, რომ ისინი მიმდინარე მდგომარეობას კარგად აფასებენ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენი კვლევა ჩატარებულია მესამე კვარტალში და მიემართება უკვე მეოთხე კვარტალს, ანუ მესამე კვარტალში ვეკითხებით ბიზნესის წარმომადგენლებს, როგორია თქვენი მოლოდინები მეოთხე კვარტლისთვის, ხომ? და მესამე კვარტალში ჩვენ ნახეთ, რომ რეგულაციების დაანონსების შემდეგ ძალიან დიდი მოთხოვნა წამოვიდა საფინანსო სექტორში უკვე სესხების მიმართ, კრედიტების გაცემის მიმართ, რეალურად ბუმი იყო კრედიტების გაცემაზე მოთხოვნის განცხადებების ბუმი იყო და სწორედ მაშინ მათ შეფასებებს მიმდინარე მდგომარეობა დადებითად. ანუ რეალურად მათი შეფასება, სექტორების წარმომადგენლების შეფასება ასახავს ზუსტად იმას, რაც ხდება ქვეყანაში. ICT-ის ბიზნესის განწყობის ინდექსი სამ კომპონენტს მოიცავს. ესაა ბიზნესის მიმდინარე მდგომარეობის შეფასება, ბიზნესის მოლოდინების შეფასება მომავალი სამი თვის განმავლობაში აქტიურობასა და დასაქმების მაჩვენებელთან მიმართებით და გასაყიდი ფასების მოლოდინები. შეგვიძლია ვნახოთ, რა მოლოდინები აქვთ მსხვილი და საშუალო და მცირე ბიზნესის წარმომადგენლებს სამი ვეა მიმართულებით. პირველი, ბიზნესის მიმდინარე მდგომარეობის შეფასება. მიმდინარე მდგომარეობის ინდექსი, რომელიც გასული სამი თვის ბიზნესის მდგომარეობას ასახავს, 2018 წლის მეოთხე კვარტალში 10.2 პუნქტით არის შემცირებული. მეორე, ბიზნესის მოლოდინები. ბიზნესის ოპტიმიზმის ინდექსი მნიშვნელოვნად არის შემცირებული და 50.1 პუნქტში ადგენს. მრეწველობის სექტორთან ერთად საფინანსო და სოფლის მეურნეობის სექტორებმა ყველაზე მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ბიზნეს სექტორის შემცირებულ ოპტიმიზმში. მესამე, გასაკიდი ფასების მოლოდინები. გასაკიდი ფასების მოლოდინების ინდექსი მცირედი შემცირებულია, თუმცა ისევ მაღალია გასული წლის მოლოდინებთან შედარებით. მომსახურების და საცალო ვაჭრობის სექტორი მომდევნო კვარტალში კვლავ ფასების ზრდას მოელის. საინტერესოა ICT-ის კიდევ ერთი მიგნებაც. კერძოდ, ბიზნეს სექტორის ოპტიმიზმის შემცირებაში ყველაზე მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს მრეწველობის, საფინანსო და სოფლის მეურნეობის სექტორებმა. რა არის ამ შედეგების მიზეზი? შეგვიძლია ისევ ICT-ის მკვლევარს ვიკა გოდერძიშვილს მოუსმინოთ. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ სოფლის მეურნეობის სექტორის განწყობა და თვითონ ფინანსური სექტორის განწყობაც ახსნადია, ძალიან ინტუიციურია. Შეგვიძლია დავასახელოთ სავარაუდო მიზეზებით. სოფლის მეურნეობის სექტორს ჩვენ ვიცით, რომ არ ჰქონდა კარგი პერიოდი წინა პერიოდის განმავლობაში, თუნდაც ფაროსანაც შემთხვევას თუ განვიხილავთ ან სხვა პრობლემებს, კრედიტებზე ხელმისაწვდომობასაც თუ დავამატებთ ამ ყველაფერს, მიხვდებით, რომ ნამდვილად იქნა გამომდინარე, რომ მიმდინარე მდგომარეობა არ ფასდებოდა კარგად. სოფლის მეურნეობის სექტორის წარმომადგენლებს აქვთ პესიმისტური განწყობა მომავლისადმი. თუმცა ვარაუდობთ, რომ ეს განწყობა უნდა შეიცვალოს დროთა განმავლობაში, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი ახალი რეფორმა ანონსდება. თუნდაც ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში გვაქვს 4 ახალი პროექტი დაანონსებული და ვარაუდობთ, რომ სწორედ ეს გამოიწვევს შეცვლას, ასე ვთქვათ, სხვა მიმართულებით სოფლის მეურნეობის სექტორის მომადგენლებისა მომავალი პერიოდის შეფასებისას. რაც შეეხება ფინანსურ სექტორს, აქაც დამეთანხმებით, რომ ძალიან ინტუიციურია განწყობა, იქიდან გამომდინარე, რომ რეგულაციები, რომლებიც ანონსდებოდა უკვე ნოემბერში და მისი დაწყება იგეგმებოდა ნოემბერში, გადაიდო და უკვე გვექნება ახალი რეგულაციები იანვრიდან, რაც სწორედ იმაზე მეტყველებს, რომ ჩვენი საფინანსო სექტორი ელის რაღაც უფრო შემცირებას თავის სექტორში აქტიურობისა თუ დასაქმ
გაგზავნებული მუშახელის მიხედვით აქტივობის შემცირებას და ნებისმიერი განხეთ ასე ვთქვათ, რადგან მოთხოვნა ყველა ვარიანტში მცირდება კრედიტებზე. შესაბამისად აქტიურობაც. Რა შეეხება უკვე მრეწველობის სექტორს, აქ რეალურად ვერ ხსნით რამ შეიძლება გამოიწვიოს პესიმისტური განწყობა მომავალ პერიოდთან დაკავშირებით, რადგან მოგეხსენებათ მრეწველობის სექტორში ძალიან ბევრი შემადგენელი კომპონენტია და ესე გამოკვეთილად ერთი კომპონენტი არ ახდენს ამ განწყობაზე ზეგავლენას, ამიტომ ჯერჯერობით ვერ ვარაუდობთ და ვერ ხსნით ამ განწყობის მიზეზებს. Კვლევა იმასაც აჩვენებს, რომ მოლოდინები და მიმდინარე საქმიანობა გაუარესებულია დიდი ზომის კომპანიებისთვის, ხოლო გაზრდილია მცირე და საშუალო ზომის კომპანიებისთვის. Pessimistური განწყობა მხოლოდ დიდი ზომის საწარმოებში შეინიშნება და აქაც ხაზი უნდა გავუსვათ იმ ფაქტს, რომ ძალიან დიდი ყურადღება მოდის მცირე და საშუალო ზომის საწარმოების განვითარებაზე. Ძალიან ბევრი პროექტი იგეგმება, ძალიან ბევრი დონორის თანხა იდება იმისთვის, რომ ჩვენი მცირე და საშუალო ბიზნესი განვითარდეს და უფრო პროდუქტიული გახდეს. Რა თქმა უნდა, აქ უკვე ინტუიციური ხდება ის ფაქტი, რომ მათი განწყობა ოპტიმისტურია და მიმდინარე მდგომარეობათაც აფასებენ ისინი კარგად. Რაც შეეხება დიდ საწარმოებს, აქ უკვე სხვა მიზეზებში შეიძლება ვეძიოთ პასუხი, მაგალითად იმაში, რომ ისინი ერთ-ერთ ხელშეშლ ფაქტორად ასახელებენ კვალიფიციური სამუშაო ძალის ნაკლებობას ბაზარზე, რაც გულისხმობს იმას, რომ ისინი ვერ პოულობენ მათთვის საჭირო კვალიფიციურ ძალას, რაც რა თქმა უნდა მათ განვითარებაზე და აქტიურობის სიძლიერეზე აისახება პირდაპირ. Რა არის ბიზნესისთვის დღეს მთავარი გამოწვევა? კვლევა ასეთ კითხვასაც სვამს და პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა და ბაზარზე მოთხოვნის სიმცირე არის დღეს ყველა ზომის ბიზნესისთვის ორი მთავარი გამოწვევა. ოღონდ სხვადასხვა დოზით. Კერძოდ, ფინანსებზე ხელმისაწვდომობა დიდი ზომის კომპანიების 99%-ის და მცირე და საშუალო ზომის კომპანიების 30%-ისთვის, ხოლო მოთხოვნის სიმცირე მცირე და საშუალო ზომის კომპანიების 32%-ის და დიდი ზომის კომპანიების 6%-ის. პროცენტისთვის რა იწვევს ამას? Რაც შეეხება დიდ საწარმოებს, მე უკვე ერთი ფაქტორი აღვნიშნე, ეს იყო კვალიფიციური სამუშაო ძალის ნაკლებობა ბაზარზე, ხოლო მეორე ისევ რჩება იყო და არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. რაც შეეხება მცირე საწარმოებს და საშუალო საწარმოებს, ისინიც ფინანსებზე ხელმისაწვდომობას განიხილავენ ხელშეშლ ფაქტორად და ასახელებენ მოთხოვნის ნაკლებობას მათ პროდუქციაზე. რა თქმა უნდა, მოთხოვნის ნაკლებობა გამოწვეულია იქიდანაც, რომ საზოგადოება კარგად აირჩევს მათ საქმიანობას და ეს გრძელვადიანი საკითხი გრძელვადიან პერიოდზე უნდა გაიშალოს, უკვე მათი ცნობადობა იქნება ეს თუ მათი პროდუქციის ხელმისაწვდომობა ბაზარზე უკვე მომხმარებლებისთვის. ფინანსებზე ხელმისაწვდომობა უკვე არ არის გასაკვირი, უკვე ცნობილი პრობლემაა ჩვენთვის. გვაქვს მხოლოდ ბანკის რესურსი და დონორების ფონდები, რომლებიც რეალურად მზადარიან ჩადონ თანხები ჩვენი ბიზნესების განვითარებაში. ამიტომ რა თქმა უნდა ახალი რესურსები გვჭირდება, მაგალითად კაპიტალის ბაზრის განვითარება, თუნდაც რომ უკვე ახალი რესურსები გაუჩნდეს ბიზნეს თავისი საჭირო სახსრების მოსაპოვებლად. დავინტერესდით, რა იგულისხმება ბაზარში, მხოლოდ ადგილობრივი თუ საექსპორტო ბაზრებიც? ვუსვამთ შეკითხვას და ისინი სუბიექტურად პასუხობენ გამომდინარე მათი საქმიანობიდან, მათი აქტიურობიდან და რა თქმა უნდა, ისინი თუ გადიან საერთაშორისო ბაზარზე, გულისხმობენ საერთაშორისო ბაზარსაც. ამიტომ ჩვენი გადმოსახედიდან ჩვენ მოვიცავთ მთლიანად ბაზარს. გამოდის, რომ DCFTA-ის თუ ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის მიუხედავად, მცირე და საშუალო ზომის ბიზნეს მაინც უჭირს გარე ბაზრებისათვისება. აქ ის პრობლემაც ჩდება, რომ ბიზნესის მხარჭერი ასოციაციები არ არიან საკმართად ძლიერები, რომ დაეხმარონ ჩვენს ბიზნესის წარმომადგენლებს უკვე, ეს იქნება დიდი საშუალო თუ მცირე საწარმოების წარმომადგენლები, რომ იპოვონ გზები და დააკმაყოფილონ სტანდარტები, რომ გავიდნენ უკვე საერთაშორისო ბაზარზე და ჩაერთონ საერთაშორისო ვაჭრობაში. მადლობა ლიკა გოდერძიშვილს აი ესეთის მკვლევარ საინტერესო მოსაზრებებისთვის.